საკურალ მეცხრე არ 9 საათზე ნათიალაზე შულთანერთად საღამოში დობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ლელობა ქალაქის რამდენიმე ადგილიდან და მრავალათასიანი შეკრება თავისუფლების მოედანზე. ქართულმა ოცნებამ საარჩევნო კამპანია დაიწყო. ხელისუფლებამ რაც არ უნდა დაგეგმოს, რაც არ უნდა მოიმოქმედოს, ეს ბრძოლა აუცილებლად მოუნდება და ჩვენ გავიმართოთ, ჩვენი გამარჯვება დასრულდება. როგორ აფასებენ მოქალაქეები, პოლიტიკოსები და ანალიტიკოსები თავისუფლების მოედანზე გამართულ აქციას? ასეთი ხალხმრავლობა ბევრისთვის ნაყოფილიყო მიმანიშნები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთაც. შახია გამოცხადებული, მათ მალე ეწყვით მეგონიათ. დღეს თბილისის ცენტრში მოძრაობა რამდენიმე საათის განმავლობაში ფაქტიურად პარალიზებული იყო. ამის მიზეზი ქართული ოცნების მრავალრიცხოვანი აქცია გახდა, რომლითაც კოალიციამ ოფიციალურად დაიწყო საარჩევნო კამპანია. ჩვენი გადამღები ჯგუფები დღეს მთელი დღის მანძილზე მუშაობენ მოვლენების ეპიცენტრებში, ვიწყებ დედაქალაქის ცენტრალური მოედნით, სადაც მიტინგი 3 საათისთვის დაიწყო. მე უკვე საქართველოს მოქალაქე ვარ და ეს მოქალაქეობა თქვენ მომანიჭეთ. ამ სიტყვებით მიმართა თავისუფლების მოედანზე შეკრებილ მხარდამჭერებს დღეს ბიძინა ივანიშვილმა. ქართული ოცნების მხარდამჭერები თავისუფლების მოედანზე დილიდანვე გამოჩნდნენ. ქალაქის 4 მიმართულებიდან შეკრებილები დედაქალაქის მთავარ მოედანზე 3 საათისთვის შეიკრიბნენ. მშვიდობიან დემონსტრაციას პირველად საქართველოს საფეხბურთო ნაკრების ყოფილმა კაპიტანმა მიმართა. მეც თქვენსავით ერთი რიგითი ჯარისკაცი ვარ, რომელსაც არ უნდა რომ მუდამ კასტრირების შიშის ქვეშ ყოფილ მთავარ სარდალი ყავდეს. მიშა, ხალხს აღარ ჯერო შენი, შენ უნდა წახვიდე. პოლიტიკაში სპორტიდან მოსულ კალაძეს დავით მაღრაძის გამოსვლა მოყვა. პოეტმა აქციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ხელისუფლების ალტერნატივა კი არ არის ამ არჩევნებზე, მოახლოებულ არჩევნებზე. არამედ ივანიშვილი ქართული ოცნება არის ერთადერთი რეალური ძალა, ერთადერთი რეალური მოცემულობა და ერთადერთი რეალობა, რომელსაც ალტერნატივა არ ახავს. ყველაზე ბოლოს აქციაზე კოალიციის ლიდერი გამოჩნდა. მომღერალ ნატო მეტონიძის მიერ სახელმწიფო ჰიმნის შესრულების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა მხარდამჭერებს მადლობა გადაუხადა აქციაზე მისვლისთვის. ჩვენი მიზანია არავინმეს დამარცხება, არამედ საქართველოს გამარჯვება. ასეთი იყო ივანიშვილის პოლიტიკური გზავნილი, თუმცა არც ხელისუფლების კრიტიკა დავიწყებია. ჩვენ კარგად ვიცით, ვისთან გვაქვს საქმე. რასთან გვაქვს საქმე? მე ნახლა დავინახე, რომ ხელისუფლების უგუნურობა იქამდე მივიდა, რომ ის უკვე სერიოზული საფრთხეა ქართული სახელმწიფოებრივისათვის. მე დავინახე, რომ თუ ასე გაგრძელდა, ჩვენ ყველანი სამშობლოს დავკარგავთ. ამიტომაც პოლიტიკაში ყოფნა, პოლიტიკური ბრძოლა მართველი რეჟიმის შესასრულებლად ჩემი სურვილი კი არ არის, არამედ ჩემი მოვალეობაა. ჯანდაცვა, განათლება, დასაქმება, სოფლის მეურნეობა, ადამიანის უფლებები, ღირებულებები, რომლებზეც დემოკრატიული ქვეყანა უნდა იდგეს. ივანიშვილი არაერთ თემას შეეხო და გამოსვლაში კოალიციის ჩამოყალიბების დეტალებზეც ისაუბრა. ჩვენ მხარეს არ თანამედროვე პოლიტიკური და კულტურული ტრადიცია. ჩვენ მხარეს არიან ქვეყნები, რომლებზეც დემოკრატია და თავისუფლება სახელმწიფოს ფუნდამენტში ჩადეს. ხოლო ჩვენ წინამდე გარის ერთი შიშარაკაცი. ტრადიციას, თანამედროვეობას, რეალობას მოწყვეტილი. რომელსაც სიცრუისა და დალაგების გარდა არგუმენტი აღარ დარჩენია. ჩვენ დღეს ვიწყებთ წინასაარჩევნო კამპანიას და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ ბრძოლაში თქვენ გვერდით ვარ, საქართველოს მოქალაქეების გვერდით, სამშობლოს გვერდით. კოალიცია ქართულმა ოცნებამ დღევანდელი აქციი წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. 7 ივნის საარჩევნო ბლოკი ივანიშვილი ქართული ოცნება მხარდამჭერებს ქუთაისში შეკრებს. თავისუფლების მოედანზე შეკრებილი მოქალაქეები კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებით კმაყოფილები არიან. მოქალაქეების განცხადებით დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი სიგნალია ხელისუფლებისთვის. ათობით ათასი ადამიანი დღეს დილიდან თავისუფლების მოედანზე პოლიტიკოსების მისვლამდე შეიკრება. მოგვიანებით თავისუფლების მოედნის გარდა ხალხი თითქმის მთლიანად გაივსო რუსთაველის გამზირი. მრავალათასიანი მანიფესტაციით კოალიცია ქართულმა ოცნებამ წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. კოალიციის წევრი პოლიტიკოსების შეფასებით აქციაზე მისული ხალხის რაოდენობა მათ მოლოდინს გადააჭარბა.
დასაწყისი არჩევნებამდე 5 თვით ადრე არის ფანტასტიკური. ამგვარი დასაწყისი არ ქონია არასდროს არავის ამ ქვეყანაში არჩევნებთან დაკავშირებულ კონტექსში. საქართველოს ჭირდება რომ ყველა წერმა და მოყვარებო კარგად დაინახოს ხალხის განწყობა, დაინახოს რომ ქართული საზოგადოება ელოდება იმ გადამწყვეტ მომენტს, რომელიც ოქტომბერში დადგება იმისათვის, რომ ყველაფრისთვის ამ 8 წლის ძალადობის და უკანონობისთვის პასუხი გასცეს. თავისუფალი დემოკრატების წევრის ვიქტორ დოლიძის განცხადებით კი თავისუფლების მოედანზე შეკრებილთა თითოეულ ხმას შემოდგომაზე დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებში გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. ძალიან დიდი მუხტია თითოეული ჩვენთაგან ერთვის, რომ მათ წინასე პასუხისგებლობა ავიღოთ. ოქტომბერში ამის გვირგვინი იქნება. თითოეული მათგანის ხმა იქნება იმ პარლამენტში დაფიქსირებული და არა ისე, როგორც არის დღეს. აქციის მონაწილეები მოედანზე მისვლას იმით ხსნიან, რომ სოლიდარობა გამოხატეს და საკუთარი პოზიცია ღიად დააფიქსირეს. ეს საზოგადოებამ ერთმანეთს ერთმუშთად შეიკრიბა და უთხრა არამარტო ხელისუფლებას, არამედ ფილოსოფიას დაანახა, რომ ქართული ხალხი არის ამაყი, რომ ქართული ხალხს გააჩნია ღირსება და ამ ღირსებისთვის და სამართლიანობისთვის ბოლომდე იბრძოლებს. შახია გამოცხადებული, ა მათ მალე ეწყვით, მე მგონია. აქციის დასრულების შემდეგ პლაკატები დანაგვიანებული თავისუფლების მოედანი კოალიციის ახალგაზრდა აქტივისტებმა დაასუფთავეს. ქართული ოცნების მხარდამჭერებს დღეს ლევან გაჩეჩილაძე, მისი ძმა გიორგი გაჩეჩილაძე იგივე უცნობი და ამ მრჩეულთა ლიგას შეუერთდა. ლევან გაჩეჩილაძე აცხადებს, რომ ის არ აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა მონაწილეობას მიიღებს ყველა იმ ბრძოლაში, რომელიც სააკაშვილის წინააღმდეგ იქნება მიმართული. დღესვე თავისუფლების მოედანზე მიმდინარე აქციას ნინო ბურჯანაძე და სახალხო კრების ლიდერები ნონა გაფრინდაშვილი, რეზო ესაძე და ლუკა კურტაინძე შეუერთდნენ. ბურჯანაძემ განაცხადა, რომ ის აქციაზე სტუმრის სტატუსით მივიდა და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას. ბურჯანაძე ისკმით მას სურს ხალხს პოლიტიკოსთა ერთიანობა დაანახოს. სოლიდარობა ერთმანეთისაკენ ამბიჯის გადადგმა უნდა იყოს ორმხრივი. ცხადია. ჩვენ დავაფასეთ ის, რომ ბატონმა ბიძინამ გუშინ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. სახალხო კრება იყო, არის და იქნება, სადაც იქნება ჩვენი საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არის დასამარცხებელი. ამ შანსის ესე იგი გაშვება ხელიდან. როგორც შეიძლება დღეს ახალი რეალობიდან მომდინარე არ შეიძლება. ეს არის რეალური ბრძოლის დასაწყისი, ბრძოლას ყოველთვის აფაზრი და სახალხო კრება და დემოკრატიული მოძრაობა ყოველთვის იქნება იქ, სადაც მიმდინარეობს სააკაშვილის რეჟიმის დემონტაჟის რეალური ბრძოლა. უკვე ჩანს, რომ ძალიან მრავალრიცხოვანი აქციაა და ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს მთელი მსოფლიო შეიტყობს იმის შესახებ, რომ სააკაშვილს და მის კრიმინალურ ბანდას დასაყრდენი ჩვენ საზოგადოებაში არ აქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ აქვს დასაყრდენი არც პოლიტიკურ სპექტში, არც ხალხში. მსვლელობა თავისუფლების მოედნისკენ დღეს თბილისის 3 მიმართულებიდან დაიწყო. კოლონები დაიძრნენ დინამო სტადიონიდან, ვაკის პარკიდან და ავლაბრის მეტროდან. ორი კოლონა ფილარმონიასთან შეერთდა, უკვე ვარდების მოედანთან კი მათ ბიძინა ივანიშვილი დახვდათ. ვაკეში, ავლაბარსა და დიდუბეში საზოგადოების შეკრება შუა დღის პირველი საათიდან დაიწყო. მსვლელობა თავისუფლების მოედნისკენ 3 სხვადასხვა ადგილიდან დაიწყო. 12 საათიდან ხალხი დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბა. აქცევა ჩემი ქვეყნის ბედი, ჩემი ქვეყნის უკეთესობა, ჩემი ქვეყნის მომავალი. რამე თუ სააკაშვილმა ქვეყანა მიიყვანა უსწრულამდე. იყო სამართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ მივაღწიოთ სამართალს, მე საერთოდ არ ვიცხოვ. დინამოდან დაძრულ ქართული ოცნების მხარდამჭერებს ვაკის პარკთან შეკრებილი მომიტინგეები ფილარმონიასთან შეუერთდნენ. ვაკის პარკიდან დაწყებულ მსვლელობას ირაკლი ალასანია კოალიციის სხვა წევრებთან ერთად მოყვებოდა. ეს არის რაღაცა ფანტასტიკური სოლიდარობა სამოქალაქო და ადამიანური, რომელიც თბილისელებმა ერთმანეთის მიმართ გამოავლინა და არა მარტო თბილისელებმა. დღეს დიდი კამპანია იწყება მთელ საქართველოში. არჩევნების მეშვეობით ერთად მივიდა ტოტალური სამართლობრივიდან საპოლიტიკო სამართლიანობისაკენ. ამის დემონსტრირება არის დღევანდელი შეხვედრა. კიდევ ერთი ადგილი, სადაც ქართული ოცნების მხარდამჭერები იკრიბებოდნენ ავლაბრის მოედანი იყო. ავლაბრის კოლონა თავისუფლების მოედანზე 3 საათისთვის ბარათაშვილის ხიდის გავლით მივიდა. მიხარია, რომ ამდენი ხალხია გამოსული, ამდენი თბილისელი. და ვფიქრობ, რომ ის მიზანი, რაც არის ქართული ოცნების ასრულება, აუცილებლად ხდება, ეს რეალობა იქნება ყველაფერი და ძალიან მალე ასეთი ერთსულოვნებით ქართული ხალხი გამოიმარჯოს. სამი მხრიდან დაძრული კოალიციის მხარდამჭერები თავისუფლების მეტროსთან ყოფ აქციის მონაწილეებს შეუერთდნენ. წმინდა გიორგის მონუმენტთან საბოლოოდ 10000-ობით ადამიანმა მოიყარა თავი. ველოდებოდი ამდენ ადამიანს, იმიტომ რომ ამ ქალაქში ვცხოვრობ
და ზუსტად ვიცი როგორ ცხოვრობს, როგორ სუნთქავს ეს ქალაქი. განსხვავებით იმ ხალხისგან აი შენობაში რომ არიან და აცტანილი რომ არიან რეალობას. კოალიცია ქართული ოცნების აქცია თავისუფლების მოედანზე 1 საათს გაგრძელდა. რამდენი ადამიანი იყო დღევანდელ აქციაზე? ეს კითხვა დღეს ყველაზე ხშირად ისმის. ვრცელდება სხვადასხვა მონაცემები, როგორც მოსალოდნელი იყო ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები რადიკალურად განსხვავებულ ციფრებს ასახელებენ. საერთაშორისო სააგენტოების უმეტესობა კი წერს, რომ თბილისში დღეს სულ ცოტა 80,000 ადამიანი გამოვიდა ქუჩაზე. სააგენტო ინტერპრეს ნიუსმა მომიტინგეების რაოდენობა Google Maps-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით საერთაშორისო მედიაში გავრცელებული სტანდარტების მიხედვით დათვალა. ამ სტანდარტით 1 კვადრატულ მეტრზე საშუალოდ 4 ადამიანს ითვლიან. სააგენტოს მონაცემები თავისუფლების მოედანზე და მის მიმდებარე ქუჩებზე 110,000 ადამიანი იმყოფებოდა. მონაცემებში გათვალისწინებულია ის ადგილებიც, სადაც მზის გამო სიხალვათი იყო, ხოლო ჩრდილში სიმჭიდროვე ძალიან მაღალი იყო. რა შეფასებები მოყვა ანალიტიკოსების მხრიდან კოალიცია ქართული ოცნების დღევანდელ აქციას? პოლიტოლოგთა ერთი ნაწილი დღეს იმასაც ამბობს, რომ არჩევნებამდე 4 თვით ადრე თბილისმა საკუთარი ხელისუფლება აირჩია. სანდრო კაკაბაძე ესაუბრა დღეს ექსპერტთა ნაწილს, მათ შეფასებებს ის ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. სანდრო, რას ამბობენ ანალიტიკოსები? ჩვენს მიერ ჩაწერილი პოლიტოლოგები მასშტაბით შტაბესილი იყვნენ დღევანდელი აქციის. რამაზ საყვარელიძე მაგალითად ამობს, რომ მისი აზრით ეს ყველაზე უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანი გამოვიდა დღეს ქუჩაში და მისი აზრით ეს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიისთვის კარგი დასაწყისია. შეფასებაში ბევრად უფრო რადიკალური იყო ხათუნა ლაგაზიძე, დამოუკიდებელი ექსპერტი. მისი აზრით თბილისმა დღეს არჩევანი უკვე გააკეთა, ანუ ის თვლის, რომ მომავალ არჩევნებზე გამარჯვებული პოლიტიკური ძალა უკვე დასახელებულია. პოლიტოლოგებმა ასევე შეამჩნიეს პოლიციის პასიურობა და ეს პოზიტიურად შეაფასეს. ამ ადამიანების უკან მინიმუმ 3 ოჯახის წევრი დგას, 2 აქედან ალბათ საარჩევნო ხელისუფლების მქონე. ეს უკვე ფაქტობრივად მოგებული თბილისია და თუ გავითვალისწინებთ, რომ შიშის დაძლევა ზოგადად, ისევე როგორც შიშის გაჩენა გადამდებია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ოქტომბერში ამ ადამიანთა რიცხვი არსებითად გაიზრდება. სწორედ ეს მალაპარაკებს მე, როდესაც ვამბობ, რომ დღეს თბილისმა საკუთარი ხელისუფლება უკვე აირჩია. ჩემის აზრით ეს იყო მაინც დემონსტრაცია იმისა, რომ ივანიშვილი სწორედ შუქი უნდა ენთოს აი ამ საზოგადოების თვალსაზრისით, მაგრამ მაინც დემონსტრაცია იმისა, რომ საქართველო უნდა იყოს სხვანაირი. ასეთი ხალხმრავლობა ასევე ბევრისთვის უნდა ყოფილიყო მიმანიშნები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთაც, იმის თაობაზე, რომ აი მართლაც გარკვეული პოლიტიკური ალტერნატივა ყალიბდება, ჩამოყალიბდება, თუ შეიძლება ითქვას, და პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში იძენს ჭეშმარიტად კონკურენტულ ხასიათს. არჩილ გეგეშიძემ კიდევ ორ საკითხზე გამახვილა აქცენტი. პირველი იყო ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი. მას ჯერა, რომ ამ აქციამ აჩვენა, რომ საქართველოს მოქალაქეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა საქართველოს მოქალაქე მხარს უჭერს ბიძინა ივანიშვილს და ამან უნდა უბიძგოს საქართველოს მთავრობას. ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხის გადახედვისკენ ასევე არჩილ გეგეშიძე საუბრობდა საზოგადოებრივი აზრის კვლევებზე და მისი აზრით, თუ მომავალ კვლევებში არ აისახება ქართული ოცნების რეიტინგის ზრდა, ეს ამ კვლევების მეთოდოლოგიას დააყენებს ეჭვის ქვეშ. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ საერთაშორისო და უსაფრთხოების საკითხების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელს ნიკა ჩიტაძეს, რომელიც ამ დემონსტრაციის შეფასებისას ბევრად უფრო ფრთხილი იყო. მისი აზრით, პოლიტიკური მოძრაობების ძალის განსაზღვრა არა დემონსტრაციების და აქციების ზომით, არამედ მათი პოლიტიკური პროგრამებით უნდა ხდებოდეს. პრინციპშია მიტინგებს რეალური, თქვა პოზიტიური შედეგი ოპოზიციისთვის არ მოუტანია რეალურად. აკანა გამომდინარე, მე ესე მგონია, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტული, თქვა რაღაც პროგრამით უნდა წასდგეს, როგორც ქართული ოცნება, ასევე სხვა პოლიტიკური ძალა პოტენციური ამომრჩევლის წინაშე. სანდრო, თუ გააკეთე შეფასება? ასევე, სადეთ ჩაგვეწერა
Sandro, tu gaaketes shepasebebi khelisuflebis tsaromadgelebma, magalitad saagentoebis mier gartselebuli kommentarit nugzar tsiklauri atskhadebs rom Bizina Ivanishvili dro mochmuli sabchota natsrisperi kerpia da amashi is dges das dartsmunda. Aris tu ara sva gantskhadebebi khelisuflebis mkhridan. Ჩვენ წადეთ ნაციონალური მოძრაობის რომელიმე წარმომადგენლისგან მიგვიღო სატელევიზიო ინტერვიუ, ველას მესაუბრე მათი პრესამსახურის უფროს და მათ მითხრესო დღეს ისინი არ გააკეთებენ ამაზე სატელევიზიო კომენტარს, ასევე წადეთ გვესაუბრა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, რომელსაც არ მიუღიათ მონაწილეობა ამ აქციაში, გულისხმობ ქრისტიან დემოკრატებს, მემარჯვენეებს და ლეიბორისტებს და სამწუხაროდ კომენტარი აქაც ვერ მივიღეთ. Madloba Sandro Kakabadze saobrobda pirdapir etershi. Თავისუფლების მოედანზე გამართულ აქციაზე დღეს კულტურის სფეროს არაერთი წარმომადგენელი იმყოფებოდა. აქციაზე ყველა იმხელოვანმა მოიყარა თავი, რომელსაც ქართული ოცნებისთვის მხარდაჭერის გამოხატვა სურდა. საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი სახეები ამბობენ, რომ აქციაზე ისინი პროტესტის გამოსახატად მივიდნენ. ხელოვანებმა თავისუფლების მოედანზე შეკრება პირველი საათიდან დაიწყეს. საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიდან ყველაზე ადრე აქციაზე სოხუმის თეატრის დასის ყოფილი ხელმძღვანელი დიმა ჯაიანი მივიდა. გუშინ ჩვენი ქვეყნის პირველი კაცი როგონიას ის თავისთავად იღიზიანებდა რომ წაშები მიეღო. არ უშველის ამას არაფერი. დღეს იწყება დაქცევა მათი და ჩვენი აღზევება. Акциის დაწყება ჩრდილში ელოდებოდა რეჟისორი რეზო ჩხეიძე. მისი თქმით 27 მაისიდან საქართველოს ისტორიაში ახალი პერიოდი დაიწყო. მე იმ განწყობით ვარ, რომ დღიდან პირველი გამოჩენისა, როდესაც ჯერ კიდევ ფილარმონიის დარბაზში ტარდებოდა სხდომები, მე ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთი გზა საქართველოს გადარჩენას. ერთად მივიდნენ აქციაზე მსახიობები გურამ საღარაძე და ჯემალ ღაღანიძე, რომლებაც მეცხრე არხთან ინტერვიუში აღნიშნეს, რომ დღევანდელი დღისგან მხოლოდ სიკეთეს ელოდნენ. ქართველი ხალხის ოცნება ასრულდეს. და მინდა რომ თელმა საქართველომ გაიხაროს. მშვიდობა იყოს. უთიერთ სიყვარული და პატივისცემა იყოს. არ დავიწყება იყოს კარგი ამბებისა წარსულში. Да, велодот უკეთეს მომავალს. Велодელი და სიკეთეს ველით, როგორც ბატონურა მაღალიშნა, აი იმიტომ ვარ საკმოსულები. სადა ხარ? ჯერ არო ჩვენ დევის გავამართლებ. აქციის დაწყებამდე თავისუფლების მოედანზე გივი ბერიკაშვილიც გამოჩნდა. მისი თქმით, ხალხმა დიდი როლი უნდა შეასრულოს მოვლენების უკეთესობისკენ განვითარებაში. გასაოდები ბატონი ვიღევანდებისთვის. ჩემი ქვეყნის სიკეთეს. ქართველი ხალხის ბედნიერებას და სიხარულს. დანარჩენი ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. აი, როგორ გამოვიყენებთ, როგორ მოვირგებთ და როგორ წავიყვანთ ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი სამშობლოს სიხარულს. საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები და ხელოვანები დღეს აღნიშნავდნენ, რომ დიდი ხანია ასეთი მასშტაბური გაერთიანება არ უნახავთ. Global TV მთელი საქართველოს მასშტაბით სატელიტური ანტენების დაყენებას განაგრძობს. პარალელურად გრძელდება მოსახლეობაზე ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან. პროექტის ფარგლებში ყველა მსურველს კომპანია სატელიტურ თეფშებს უსასყიდლოდ უმონტაჟებს, თუმცა ადგილობრივი გამგებლები და უბნის ინსპექტორები ხალხს აშინებენ, რომ სატელიტური თეფშების დაყენების გამო მათ პრობლემები შეექმნებათ. მოსახლეობა სამსახურებიდან დათხოვნით და სოციალური დახმარებების შეწყვეტით ემუქრებიან. Сателлитური ანტენების მონტაჟი დასავლეთ საქართველოში პრობლემებისა და ზეწოლის ფონზე მიმდინარეობს. უმეტეს სოფლებში Global TV-ის გამოჩენისთანავე ადგილობრივი გამგებლები და უბნის ინსპექტორები მოსახლეობასთან მიდიან და აფრთხილებენ არ დააყენონ სატელიტური თეფშები. წინააღმდეგ შემთხვევაში სამსახურს დაკარგავენ, სოციალური დახმარება შეუწყდებათ ან სხვა სახის პრობლემები შეექმნებათ. თეფშის დაყენება მინდა მეშინია, რომ დახმარება მომიხსნან. რომ დავაყენო? ლუკმაპური რომ წამართვან იმის მეშინია. თეფშები არ დააყენოთო. ფარავს რუსებიო რა დღეს წაყრიან შეხედავთ. ამ მონტაჟება უნდოდა ოჯახის წევრს თანახმა იყო და უარი განაცხადეს და რავით მე მგონი დაშინებაც იყო, ხო? არანაირად ვერ დააყენებთო. ეს მიზეზი რა თქმა უნდა ის იყო, რომ არ უნდათ რომ ხალხმა სწორი ინფორმაცია გაიგონ და ეს იყო, რომ არ დაამონტაჟონ ანტენები. აცი! აცი! აცი!
თვითმართველობის წარმომადგენლები და მათთან დაახლოებული პირები გლობალ ტივის თანამშრომლებისა და ჟურნალისტების მიმართ აგრესიასაც იჩენენ. იყო ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტებიც. რატო ყარი ხელი და მანქანა? მანქანაში რატო ჩამაგდე? მოდი, მანქანა. ა, მანქანა. რატო ჩამაგდე? მანქანა. იმიტომ რომ ატყუებ ხა? ვის ვატყუებ? ატყუებ. ხელი რატო დამარ? ხელი რატო დამარ? მოვიდნენ ორი მანქანით, უკვე ოჯახი იყო მსურველი რომ დაგვეყენებია ეგ თებში მოვიდნენ ორი მანქანით და გამოყარეს სახლიდან ჯოლები. ზოგ შემთხვევაში მოსახლეობა ზეწოლას ვერ უძლებს და წინა დღეს დამონტაჟებულ სატელიტურ ანტენებს მეორე დღეს ხსნის. ხა გაჭირებულ კაცი ვარ, შვილო, ბავშვი ამანტყები ხარ, მეუღლე ამანტყები მყავს და ახლა ამიგრძი პრობლემა რო თუ შემეკვნება, მაშინ არ გავაკეთებ სულა. ჩამოიერდა მის რა ზიაყენებს ორ დღეში მოიხსნიან. მე არავის არ მიშემ მაგის მოსაზრებას. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები კამერებთან კომენტარს არაკეთებენ და ხშირად საკუთარ ვინაობასაც მალავენ. ხო, არა, გამგონებსაც. აბა, რა წარმოადგენთ ვინა? გამგონებსაა. მაინტერესებს რა წარმოადგენთ ჟურნალისტი ადამიანები. ჯერ ნევარ თუ აი რა მეკითხებ. ამ დროისთვის დასავლეთ საქართველოში 8000-ზე მეტი სატელიტური თეფშია დამონტაჟებული. სერბეთის პარლამენტი უახლოეს მომავალში საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების საკითხს განიხილავს. ამის შესახებ განცხადება რადიო ეხო მოსკვისთვის მიცემულ ინტერვიუში სერბეთის პრეზიდენტმა ტიმოსლავ ნიკოლიჩმა გააკეთა თბილისში, აცხადებ რომ ბელგრადის შანტაჟზე მიდის. სერბეთის პარლამენტის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების საკითხის განხილვის შესახებ განცხადება ტომისლავ ნიკოლიჩმა ეხო მოსკვისთან ინტერვიუში გააკეთა. ჩვენ პარლამენტში ამ საკითხს განვიხილავთ, ამით კოსოვოში ჩვენს ინტერესებს არ ვემუქრებით. აქ პრინციპულად ძალიან დიდი სტატუსობრივი განსხვავებები არსებობს. თუ კითხვენ პატივისცემთ საერთაშორისო სამართალს, მაშინ გასაგებია, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი შეიძლება იყვნენ დამოუკიდებლები, ხოლო კოსოვო და მეტოხია არა. სერბეთის პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებს უკვე გამოეხმაურნენ თბილისშიც. საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ამ განცხადებებს სათანადო რეაგირება აუცილებლად მოყვება. სერბეთის პარლამენტის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების საკითხის განხილვას, როგორც მოსალოდნელს ისე აფასებენ ქართველი ექსპერტები. ეს არის შანტაჟის ერთ-ერთი ფორმა. პარლამენტი სერბეთის აუცილებლად აიწყებს ამ საკითხის განხილვას, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ საკითხის განხილვა გაიჭიროს. სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ცნობის შემთხვევაში ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნება სერბეთს. ამიტომ ისინი ამაზე არ ამგონია რომ წავიდნენ, მაგრამ მაქსიმალურად გაჭიმავენ პროცესს. ძალიან არასასიამოვნო ფაქტია, თუმცა მოსალოდნელი იყო, მას შემდეგ რაც სერბეთში გამარჯვა ნაციონალისტურმა პარტიამ აშკარა და პრორუსულმა ამავე დროს აშკარა ჩანდა რომ აფხაზეთის თემა ამათ ინფორმით რაღაც ამოტივტივდებოდა. ბუნებრივია, სერბეთს თავის პრობლემებია კოსოვოში და აღიარების პრობლემა, როგორც საქართველოს აღიარების პრობლემა აქვს, ანუ ევროკავშირი აღიარებს მას დაკუწილად და მას არ უნდა აწყობდეს წესით ხელი შეუწყოს სხვა სახელმწიფოს არაღიარებულ ტერიტორიას აღიარებს აფხაზეთისას, მაგრამ მე მგონი სპეკულაციას ეკნება ადგილი. თუსკუპში ამ საკითხის განხილვა დაიწყო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში, სერბეთი გახდება მერვე ქვეყანა, რომელმაც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა აღიარა. მაშინ როდესაც თბილისში მასშტაბური საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, საქართველოს პრეზიდენტი ავეჯის მწარმოებელ ქართულ-აზერბაიჯანულ კომპანია ემბაუჩი იმყოფებოდა. ქარხანაში სააკაშვილი ადამიანებს შეხვდა, რომელიც გუში რუსთაველის გამზირზე სამრეწველო აღლუმში მონაწილეობდნენ. სააკაშვილი საბანკო კრედიტების საპროცენტო განაკვეთის შემცირებაზე საუბრობს. მისი ვეთქმით, საქართველოში 60 წელიწადში 10 მილიონი ტურისტი ჩამოვა. 60-ზე მეტი საწარმო იყო წარმოდგენილი გუში საკუთარი. ახლა ვეუბნებით ბიზნესს. მოდი გითხარით, თქვენ რა შექმნით? მაგარ თქვა სიტყვაზე შექმნით 1000 სამუშაო ადგილს, ხო? ჩვენ მოგიყვანთ გზად, თუ იგზა არ არის. ჩვენ გამოგიყვანთ წყალს, ჩვენ გამოგიყვანთ გაზს. იმიტომ რომ ბიზნესმა უკეთესად ის უკვე რა შეიძლება შექმნას. შეიძლება მე სადღაც 20 წელიწადში შევშვილიშვილთან ერთად დავუჭდე სადღაც ბათუმის ბულვარს და შემელო მეთქვა, რომ აი შვილიშვილო, აი რა დაგიტოვე მე შენ. აი ეს სასტუმრო რო დგას ბათუმში, ეს არის ჩემი.
Ქუთაისში პოლიცია მოძრაობა 7 ნოემბრის აქტივისტები დააკავა. დაკავებულის განცხადებით მათ ჩამოართვეს ვიდეოკამერები, დაუმტრიეს მეხსიერების ბარათები და მობილური ტელეფონებიდან ყველა კონტაქტი წაუშალეს. 10 აქტივისტი პოლიციიდან საქალაქო სასამართლოში გადაიყვანეს. 7 მათგანს 400 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს, ხოლო 3-ს მანიჩარ ახვლედიას, ირაკლი დუნდუასა და ირაკლი ჩანტლაძეს 3-დან 5 დღემდე პატიმრობა მიუსაჯეს. აქტივისტების მხარდასაჭერად გვიან ღამით ქუთაისში ჩავიდა სამოქალაქო ფრონტის ლიდერი ჯაბა ჯიშკარიანი. 26 მაისს გელათის სამონასტრო კომპლექსში მოძრაობის აქტივისტები აქციის გამართვას გეგმავდნენ. გაურკვეველი ადამიანის ჯგუფი სამი მანქანი დაგვედევნენ უკან. შემდეგ პატრულმა გაგვეჩერა, ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე გადმოყარეს მანქანიდან. პირადად მე მეჯაჯგურებოდა დაახლოებით 10-მდე პოლიციელი ბიჭი. დაინახეთ, რომ დალურჯებებიც მაქვს, იმიტომ რომ გადმომაგდეს ფაქტიურად მანქანიდან. საქართველოს ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოავლინა თავისი სრულობა ჩვენ და მი საზოგადოებისადმი, როდესაც ჩვენ 10-მდე ახალგაზრდა დავაკავა არასამართლებრივი გზით. ეს იყო სრულიად არაადეკვატური დაკავება ჩვენი მხრიდან და აქედან გამომდინარე ვიმეორებთ, რომ ჩვენ არ გავჩერდებით, არ დავნებდებით და ვებრძოლებით სამართლიანობისთვის და უსამართლობისათვის. ჩვენ მოუწოდებთ პროკურატურას, რომ აუცილებლად აღიზრას მომხდართან დაკავშირებით საქმე. ჩვენ აუცილებლად შევიტანთ ამ მომხდართან დაკავშირებით როგორც ადმინისტრაციულ გასაჩივრებას ამ 400 ლარიანი ჯარიმებთან დაკავშირებით, ასევე ამ სისხლის სამართლის დანაშაულთან დაკავშირებით, კერძოდ კამერების და მანქანების ჩამორთმევასთან დაკავშირებით. ქუთაისში ნიუპრესის ჟურნალისტზე ზეწოლის ფაქტთან დაკავშირებით შესაბამისი რეაგირებისთვის რედაქციამ სახალხო დამცველს მიმართა. ნიუპრესის ჟურნალისტ თეკლა მორღოშიას ძალვარებმა გადაღებული ფოტო და ვიდეო მასალის დაუყოვნებლივ წაშლა მოსთხოვეს. პარლამენტის ხდომის მიმდინარეობის პარალელურად მორღოშია პოლიციის მიერ ხალხის ჩრეკისა და კონტროლის ფაქტებს იღებდა. უცნობ ადამიანებს ის დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში ჰყავდათ დაკავებული. მორღოშია სამხედრო აღლუმისთვის განკუთვნილი ტერიტორიიდან მოშორებით მუშაობდა. გადაწყვეტა დამაფიქსირებინა ეს პროცესი, როგორ ამოწმებდა პოლიცია მოქალაქეებს. სწორედ ამ დროს ხელი შემიშალეს, ანუ მითხრეს, რომ შეუძლებელი იყო ამ კადრების გაშვება, ვინაიდან ისინი არ ჩნდებიან ტელევიზიით. Ну, ციტირებას მომახდენ მათი სიტყვებისას, მითხეს, რომ თუ ოდესმე გინახევართ, ჩვენ ტელევიზიით არ შეიძლება ეს კადრები რომ მოხდეს ტელევიზიით, ან საერთოდ რომ გავრცელდეს ინტერნეტითო. ამ ეტაპსაც ვაპირებთ, რომ მიმართოთ კონკრეტულ ფაქტს სახალხო დამცველს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ყველა ფაქტი, რომელიც ჟურნალისტების მიმართ განხორციელებულ ზეწოლას და ძალადობას ეხება, გამოძიებული იქნება. ელექტრონიკისა და ტექნობუმის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძე პატიმრობიდან გაათავისუფლეს. ბიზნესმენი პრეზიდენტმა გუშინ შეიწყალა შეწყალების თხოვნით მას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ მიმართა. ბიზნესმენი ამბობს, რომ საკუთარი უფლებების დასაცავად ბრძოლას არ წყვეს და ელიტ ელექტრონიკის დასაბრუნებლად საერთაშორისო სასამართლოში დავას განაგრძობს. ორწლიანი პატიმრობის შემდეგ ელიტ ელექტრონიკისა და ტექნობუმის დამფუძნებელი ბიზნესმენი ანზორ ქოქოლაძე პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე გაათავისუფლეს. მან საპატიმრო გუშინ დატოვა და ახლა გონიოში საკუთარ ოჯახში იმყოფება. ამბობს, რომ გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება მისთვის მოულოდნელი იყო. მე არასოდეს არ მიიღიარებიან და ის რაც ბრალდებები იყო ჩემს მიმართ აბსოლუტურად უსაფუძვლო იყო და არანაირი არგუმენტი ჩემი დანაშაულების შესახებ დღეს და აქამდე მე არ მინახია და ვერც იქნება, რადგან მე არანაირი დანაშაული არ ჩამიდენია და შეყოვეთვის ვიყავით კანონმორჩილი. ანზორ ქოქოლაძე 2010 წლის 3 აგვისტოს სხვისი ქონების უკანონოდ მისაკუთრებისა და დოკუმენტაციის გათეთრების ბრალდებით დააკავეს და 7 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯეს. ქოქოლაძე თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და მის დაპატიმრებას ბიზნესზე ზეწოლა დაფასებს. ბიზნესმენმა ელიტ ელექტრონიკის საქმეზე სტრასბურგის სასამართლოს უკვე მიმართა. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში ამჯერად წარდგენილი არის ერთი სარჩელი, რომელიც ეხება ბატონ ანზორ ქოქოლაძის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აქციო საზოგადოების წესდებაში ცვლილების ბათილაცნობასთან დაკავშირებით და მეორე უკანონოდ მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით. ანზორ ქოქოლაძე ამბობს, რომ იბრძოლებს საკუთარი ქონების დასაბრუნებლად, პოლიტიკაში წასვლას არაპირებს და სურვილი აქვს, რომ ისევ ბიზნეს საქმიანობას დაუბრუნდეს. კონკრეტულად მე-9 არს 9 საათზე უბედურ ავტოსაგზაო შემთხვევას პაკისტანში 20 ადამიანი შეეწირა, 25 კი დაშავდა. გადაჭარბებული სიჩქარით მოძრავი სამგზავრო ავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ამობრუნდა. ავარიის დროს ავტობუსში 40 მგზავრი იმყოფებოდა. უბედური შემთხვევა პუნჯაბის პროვინციაში მოხდა. დაღუპულთა შორის 3 ქალი და 1 ბავშვია. რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა კრიტიკულია.
24 საათში სირიის მარტო ერთ ქალაქში ასზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ბავშვები მოკლეს. მასობრივ მკვლელობასთან დაკავშირებით სირიის მთავრობა პასუხისმგებლობას იხსნის. ქალაქ ჰომსთან მომხდარი ტრაგედიის შემდეგ სირიის ოპოზიცია თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ბაშარ ასადის მოწინააღმდეგეები საერთაშორისო საზოგადოებას დახმარებისკენ მოუწოდებენ. ჰომსის რაიონში სოფელ ჰაულაში მომხდარი დაბომბვის შედეგად 109 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 32 ბავშვი დაიღუპა. შეტაკების ადგილას გამოძიების მიზნით გაეროს მისიის წევრები ჩავიდნენ. მოუწოდებ მთავრობას და შეერაღებულ ოპოზიციას, რომ დაუყოვნებლივ შეწყვიტონ ცეცხლი. ყველა სახის ძალადობა უნდა დასრულდეს. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. იმისათვის, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღონ, სამხედრო დაპირისპირება უნდა დასრულდეს. მომხდართან დაკავშირებით ბაშარ ასადის მთავრობა პასუხისმგებლობას უცნობ ტერორისტთა ჯგუფს აკისრებს. კატეგორიულად უარყოფთ მთავრობის რაიმე კავშირს ამ სასაკლაოსთან. ჩვენ გმოვთ ტერორისტების საქციელს, რომელთა სამიზნეს ბავშვები, ქალები და მოხუცები გახდნენ. ჰაულას ტრაგედიის შემდეგ სირიის ეროვნული საბჭოს წევრები თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. ასადის ოპოზიცია საერთაშორისო ჩარევას ითხოვს. სამთავრობო ძალებმა სოფელი დაბომბეს და მიწასთან გაასწორეს. სოფლიო მხოლოდ თვალყურის დევნით არ უნდა შემოიფარგლოს. საჭიროა კონკრეტული ქმედება. ძალიან ბევრი ადამიანი ანანის გეგმას უკვე ეჭვით უყურებს. კაიროს სამშვიდობო გეგმის შესასრულებად სირიაში 300-მდე დამკვირებელი იმყოფება. მისიის წარმომადგენლების გამოჩენის შემდეგ ქვეყანაში ძალადობა არ შეწყვეტილა. იაპონიაში რუსეთის კონსული კლდიდან გადმოვარდა თავის არეში მიღებული დაზიანების გამო ვლადიმერ პუშკოვი გარდაიცვალა. უბედური შემთხვევა ქალაქ გარეთ პიკნიკის დროს მოხდა. რუსეთის ელჩი 13 კოლეგასთან ერთად ბურთით თამაშობდა, რა დროსაც ფეხი დაუცდა და 30 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. მოსკოვში სექსუალური უმცირესობების აქცია მასობრივი დაპატიმრებები დასრულდა. დისკრიმინაციის წინააღმდე გამართული არასანქცირებული დემონსტრაცია პოლიციამ დაშალა. აქციაზე სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებსა და მართმაიდებელ აქტივისტებს შორის ხელჩართული ჩხუბი გაიმართა. დაკავებულია 40-ზე მეტი ადამიანი. აქ ადამიანის უფლებების დასაცავად მოვედი და უფლებას არ მიცემ ამ გაფუჭებულებს, რომ ღმერთმა ჩვენს ქალაქს მრისხანება თავზე დაატეხოს. მინდა შემაშვილება ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრონ და სკოლაში არასალონ საშინელი ცოდვები. მარტის არჩევნების შემდეგ ირანში პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართა. მეცხრე მოწვევის მეჯლისის სესია ისლამური რესპუბლიკის უმაღლესმა ლიდერმა აიათოლა ალი ხამენეიმ გახსნა. დეპუტატებს სიტყვით მიმართა ქვეყნის პრეზიდენტმაც მაჰმუდ აჰმედინეჯადმა პარლამენტს საერთო მტრის წინააღმდე გაერთიანებისკენ მოუწოდა. და ბოლოს ისევ თბილისის თავისუფალ თეატრში დღეს რეჟისორ ვანო ხუციშვილის მონოსპექტაკლის საძაღლის პრემიერა გაიმართა. ედი ნეილორის პიესის ივანე და ძაღლების მოტივებზე დაწერილი სცენარის ავტორი ნინო სადღობელაშვილია სპექტაკლი მხატვრულად თეო კახიანიძემ გააფორმა. მუსიკა კი გიორგი ჯიქიას ეკუთვნის. საათნახევრიანი წარმოდგენა ადამიანის ყოფაზე მოგვითხრობს და მასში მთავარ როლს მსახიობი სლავა ნათენაძე თამაშობს. სპექტაკლი არის იმაზე, თუ ადამიანი როგორ გაცხოვებდა, მაგრამ ბოლოში მაინც რეზიუმე ის არის, რომ ადამიანად ყოფნა არის ყველაზე რთული, ყველაზე საინტერესო და ამ სამყაროში ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. როდესაც ვანომ შემომთავაზა, მე ცოტა არიყოს ძალიან დავიძაბე, იმიტომ რომ იცით მონოპიესა ნიშნავს იმას, რომ ერთი მსახიობია სცენაზე. იმიტომაც საინტერესო იყო იდეა, რომ ჩვენ მაინც მოვკიდეთ ამას ხელი. მე ვფიქრობ, მაყურებელი არ დაიხლება. ასეთ იყო დღევანდელი დღე 27 მაისი. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ყველამდე გემშვიდობით, ნახვამდის.